მასკერის პრინციპი ქართველ ამომრჩეველს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს ამის შესახებ ჯონ ბასმა ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის 236 წლისთავისადმი მიზღვნილ მიღებაზე განაცხადა. ელჩის განმარტებით მასკერის პრინციპი ეს ის სამართლებრივი ჩარჩოა, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. მასკერის პრინციპი საქართველოს მისცემს საშუალებას ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. უახლოესი საარჩევნო ციკლისთვის საქართველოს აქვს სამართლებრივი ჩარჩო, რომელიც იძლევა საშუალებას საქართველოში ყველაზე სამართლიანი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოხდეს, აუცილებელია პოლიტიკურმა პარტიებმა ყურადღება დაუთმონ კამპანიას და ერთმანეთთან კონკურენციას და არ გაამახვილონ ყურადღება იმაზე, რომ საარჩევნო პროცესი არ არის ლეგიტიმური და იდეალური. იდეალური საარჩევნო პირობები არც ერთ ქვეყანაში არ არის.